მოგესალმებით მეგობრებო. როგორც იცით, რემონტია და დროებით მიწევს სხვა ოთახში ყოფნა. ასე რომ დღეს ამ სივრციდან გადავიღებთ Skin Club-ის ვიდეოს, სადაც გვაქვს 1146 დოლარი 85 ცენტი. დაალექთ ვოჭო ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. მოკლედ ეხლა რა ვქნათ ჩვენ? ეს 100 დოლარი მოდი ეგრევე აქ მივახარჯოთ, ბარემ. აქ წინა შუქის სანთება დამავიწყდა ცოტა, შეიძლება ბნელად ვიყო უკან კი კაია, მაგრამ წინ ცოტა შეიძლება ის იყოს, მაგრამ არა უშავს. ოპა! აი? დიდი ხანი არ დაუგდიათ ხო ფექტორინიუ 429 დოლარი. ამას კიდე ერთხელ უნდა, ერთს რო აგდებს, მერე აყრის. პირველივეში როგორი ის 400 დოლარიანი დანა დავაგდეთ 100 დოლარში. ხალხო, რას ვამბობ? ამას უყურებთ? სამჯერ დავაგდეთ ზედით, გახსოვთ მაშინ სამჯერ. ორი ქნა, ეხლა მესამეც რო დააგდო შეიძლება ცუდად გავხდე აქ. არ მჯერა, დედას გეფიცები თუ მჯეროდეს. სამჯერ ზედი ზედ? მეოთხე, აბა? ვაიმე მეთქი. ვაიმე მეთქი ამაზე გაჩი. სამჯერ ვა, აი ეს ბაგია, значит, ერთხელ თუ დააგდო ამან, значит, მეორედ და მესამედ აგდებს კიდე. წარმოიდგინეთ, ანუ რას აკეთებს ეს ქეისი. საღოლ ძმაო. დანები ვყარეთ? რა იმენა, რავი. რა გავქნა ეხლა, აღარ ვიცი რა გავხსნა. წავა მაგის ზესხეთ ერთი მხოძეა. ის მაინც დააგდოს. აბა რა, ხალხო, ძალიან ხოძზე ვართ. ეხლა ნახე რა გრეებს დავა. აი ერთი 2000 დოლარიანი მინიმუმაა. არ არის ეს 2000 დოლარიანი არა, მაგრამ 1000 დოლარი ცუდია, აუ რა ხოძზე ვარ? წავიდა ეგრევე, გადავიდა Lady Luck-ში. აუ მაგარი ღიღვლიანი სივრცე მქონია, აქედან გადავიღებ ყველა ვიდეოს. გადადიგით. აუ იქით რო გადასულიყო, წარმოიდგინეთ რომ იმინა ძალიან ხოძზე ვიყავით. წამო, აბა ხუთი ცალი გავხსნათ ეს. აი ამ იქ შემეშალა, აქ არის ექსკლუზივი ყველაზე კაი. ექსკლუზივი რამდენი ხანი არ დამიგდია, დანები რამდენი ხანი არ დამიგდია, დღეს ვაკეთებ ყველაფერს. ერთი ექსკლუზივი აქ რო დაგვიგდოს, იმინა გავმდიდრდებით. მაგრამ არ დააგდო. 100 დოლარი დააგდო, 150-ის მინუსში გავიყვანა, 196 დოლარი დაგვრჩა. ვა, საღოლტო. წამო, აბა ერთი ეს გავხსნათ. ერთი ესეც გავხსნათ. ეს მე მგონი ძვირი აღარს ეს 67 დოლარი. არ გას ძვირი. კაი, 100 დოლარი დაგვრჩა, 106 რა გავხსნა ხალხო? ვითომ რა შეიძლება რომ გავხსნა, რაღაც ძალიან ერთფეროვანი რო არ იყოს, იმიტომ რომ რა იმდენი ფული დავხარჯე, კარგი, კი ძალიან ბევრი ისა გვაქვს, რა ქვია, მაგრამ პროფიტი. რამე ისეთს გავხსნი. 46 დოლარი მქონდა, ესეთ ნაივს გავხსნიდი ეხლა. მოდი, ერთ შანსიც ხო არ მივცეთ ხალხო ამას, ბარემ, 100 დოლარი გვაქვს. ამან იკისრა თუ იკისრა, დავე, ეს იყოს. არ მჯერა მართლა ოღონდ, მართლა არ მჯერა. ძალიან ძვირიანი დააგდე. 1600 დოლარიანი. ხო ჩემ აკაუნტზე რამე ხო არ შემომტ, ანუ რა ხდება ხალხო? ეს რეები ვქენი. პროსტა ერთი ეხლა რამე ეს ყველაფერი რაც არის, იაფიანები უნდა შევაგდო და რამდენი დოლარია? 270 დოლარი დავაგდეთ ჩვეულებრივი ისენი და აი ესენი გვაქვს სულ დროპი. 1600, 1100, 876, 700, 400. არ მჯერა. აბა ეს 800-ში გავუშვათ. იყოს ეს და მარცხენა მხარეს დავდოთ პირველ ჯერზე. აი ესე.. აი, ზემოთ აიტანა, ნახე რა. დამედო იმენა მარცხენა მხარეს რა მინდოდა. ლორენცო ნუ აფუჭებ რა, არ მაგის თავი. რა, არ ვიცი. საღო. ნახეთ რა დანები დავაგდე. ეს სამი, აი ეს სამი იქ დავაგდე, ეს დავაგდე, ეს არა, ესეც აქ დავაგდე, ოღონდ ექსკლუზივში, ესეც ექსკლუზივში. არ ვიცი. რამდენში გავუშვათ 400 დოლარი? მოდი 1000-ში ვცადოთ, აბა თავიდან. ზემოთ ხო დამიგდო ამან. 1000-ში რა ავიღოთ? მოდი ეს ხელთ არ, არა, ეს არ, აი არც ეს არ მინდა. იყოს ეს. და გავუშვათ აი ესე. არა. ეხა დააღდო მარცხენა შეხედე რა. ეხა ნერვები უნდა მომიშალოს ძალიან. ხო ვიცი. 700 დოლარი გავუშვათ, მოდი 1800-ში. ოპა, ეს ამას ეგრევე პოსეიდონს უნდა, იმიტომ ისეთი ლამაზი 1800 იყო, თან Factory New. უეჭველი ეს უნდა ამაში უნდა გავუშვათ, მაგრამ სად დავტოვო აღარ ვიცი. მგონი, აუ, აქ უნდა დამიგდოს ერთხელ და ყველაფერი აქ დააგდო, ხო? აქ დაგვიგდე ერთი ეს და იმენა იდეალური იქნება. ნახე რა, ნახე რას აკეთებს. კაი. ეს რამდენი დოლარია ყველა ერთად? 3500. განგნერი ხო გვაქვს? ეს არა გვაქვს, ხო? რამდენი პროცენტია? 40%. ქნა? რა უქენი ეს? რა ტოქენი ეს ხალხო, მე ამიხსენეთ ეხა, ხო? ეს რა ტოქენი? ცალსახი გახსნა, აი რა რატო ვცანცარე? არ და რეიბი დავყარე ბიჭო ყუთებში, ეს რა იყო? რატო ვიცანცარე ეხა, რა მინდოდა? ლორენცო გაჩერდი, ნერვს უმიშლი. ო, მაგრად გამიტყდა ეხა, არ და რეიბი ვიჩალე ჩემ ნამოსავი. კაი, არა უშავს. ისიც კაი იყო, რაც ვქენით, აპგრეიდებს თუ არ ჩავთვლით. აპგრეიდებში ამ ბოლოს აღარ მიმართლებს, მაგრამ ყუთებმა წამოიღო. ექსკლუზივი ორჯერ დავაგდეთ, რაღაც სკინები დავყარეთ. კაი იყო. დაალაიქეთ ეს ვიდეო ხალხო, აუცილებლად დაალაიქეთ, იმიტომ რომ ეს ვიდეო მართლა იმსახურებს ამდენ ერთი 300-400 ლაიქს. არხიც გამოიწერეთ აუცილებლად. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 7% ზემოდან. დღეს დაგემშვიდობებით. შემდეგი ვიდეო ისევ აქედან იქნება. და იმის შემდეგი უკვე ახალი ოთახიდან წესით. დღეს დაგემშვიდობებით, აბა თქვენ იცით, მომავალ შეხვედრამდე კარგად იყავით, პაკა.